Moghesalmobit ეთერშია მთავარი სამზე ახალ ამბებს თათია ზოტონავა გაგაცნობთ. Გაქცევა გადარჩენისთვის ქვეყნიდან საქართველოს მოქალაქეების რეკორდული რაოდენობა გაედინება. საზღვარგარეთ უკეთესი მომავლის იმედით წასული თანამოქალაქეების რიცხვმა 100,000 გადააჭარბა. საგანგაშო მონაცემების უკან უკიდურესი გაჭირვება, უმუშევრობა და უპერსპექტივობაა. საკუთარ ქვეყანაში ადამიანები არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის გამო დღითი დღე სულ უფრო ღარიბდებიან. რაც საბოლოო დაიძულებთ, რომ ოჯახები დატოვონ და ემიგრაციის გზას დაადგნენ. ნინო გიგაური მუშაობს თემაზე და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნინო, ხელისუფლება მუდმივად გვიმტკიცებს, რომ ქვეყანაში ეკონომიკური აღმავლობაა. რას აჩვენებს რეალური სტატისტიკა და რას ამბობენ სხვა ქვეყანაში გადახვეწილი ქართველები? ჩვენ ჩავწერეთ ქვეყნიდან სამუშაოდ წასული ემიგრანტები, ადამიანები, რომლებიც იძულებულნი გახდნენ ოჯახებისგან შორს საარსებო მინიმუმის საშოვნელად გადახიზნულიყვნენ და მთავარი კითხვაც სწორედ ეს იყო მათთან, რატომ ტოვებენ ისინი ქვეყანას მაშინ, როცა ოცნების ხელისუფლება მათ არ წმუნებს, რომ ქვეყანა წინ მიდის, ვითარდება, სამუშაო ადგილები იქმნება, არც დაბალი ანაზღაურების პრობლემაა ქვეყანაში და მუყაითად შრომით ხელისუფლება ჩვენ ქვეყანაში დღითი დღე სულ უფრო ცირებს სიღარიბის მაჩვენებელს, ემიგრანტებს უკვირთ რა აძლევს ირაკლი ღარიბაშვილს მსგავსი განცხადებების გაკეთების საფუძველს, რადგან ძალიან აშკარა და თვალში საცემია ყველასთვის ქვეყანაში შექმნილი უმძიმესი სოციალური ფონი, მიუხედავად ხშირ შემთხვევაში 24 საათიანი სამუშაო რეჟიმისა, საქართველოში მუშაობით მოქალაქეები ოჯახების გამოყვებასაც კი ვერ ახერხებენ და იღებენ გადაწყვეტილებას დატოვონ ქვეყანა და წავიდნენ ემიგრაციაში და იქიდან არჩინონ სწორედ საკუთარი ოჯახები. პრემიერის მოსაზრებას რასაკურელი არ იზიარებენ საქართველოში შექმნილ სულ სხვა რეალობაზე საუბრობენ ემიგრანტები, რეალობაზე, რომელიც არის ძალიან მძიმე, რთული სამუშაო პირობებით, საყვარელი ადამიანები ებისგან შორს, მაგრამ ერთადერთი მიზნით, რომ გადარჩნენ და გადაარჩინონ საკუთარი ოჯახის წევრებიც, გარდა თავად ემიგრანტების მოსაზრების და მათი მონათხრობისა, ჩვენ ასევე ვეცნობით ყოველდღურად გამოქვეყნებულ კვლევებსაც, რომელიც ამ რეალობას ასახავს და ბოლო კვლევა, რომელიც PMCG კვლევითმა ცენტრმა ჩაატარა, ამ კვლევაშიც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ 2022 წელს, ანუ გასულ წელს, რეკორდული რაოდენობის 100,000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე გახდა იძულებული დაეტოვებინა ქვეყანა, უცხო ქვეყანაში ყველასგან შორს წასულიყო სამუშაოდ. იძულებული ვიყავი, შვილები მყავს, შობლები მყავს და ჩენა და მიხელვა ჭირდება, მაგრამ მარტო პური არ არის, ეხლა პური იყიდო და დაжди და შეჭამო, ჩაცმა გინდა, დახურვა გინდა, აი საავადმყოფო აღეთქვა და იფაროს, წამალი გინდა, ძალიან ბევრი ხარჯია და ახლა გამომდინარე იძულებული ვიყავი, წამოვსვლიყავი ევროპაში და მეშოვა რამე სამუშაოდ. აქ მუშაობ და აი კერძოდ ინტერნეტის კაბელებია და გყავს ეს კაბელები ჩვენ. არ არის რეალურად, რაც არ უნდა იძახო, მაშინ ჩვენ ახლა ამდენი ხალხი ემიგრაციაში ვართ წამოსულები, ტყუილა არის და ტყუილა ტოვებს ეს ხალხი ოჯახებს და შვილებს. და მოკლებული არიან, აი ოჯახის სიტყვას, შვილების სიტყვას და ძალიან ბევრ რამეში გამოკლებული. პირაჩის მწერენ, თუ არის სამუშაო, თუ შეიძლება რომ ჩამოვიდეს, დასაქმდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უჭირს ხალხს ეკონომიკურად ძალიან უჭირს. ჩავაბარე წერეთლის უნივერსიტეტში მოლაწყლეების ტექნოლოგიების და ექსპერტიზის ფაკულტეტზე 4 წელი ვისწავლე, გადავიხადე თანხა, ავიღე დიპლომი, ანუ გავიდადრო, მაგრამ სამსახური, ანუ ამასთან ჩემი პროფესიით ვერსად ვერ ვიპოვე. ვმუშაობდი ხან მაღაზიაში, ხან კონსულტანტი ვიყავი, სამსახურები არ არის და თუ არის კიდე ანაზღაურებაც არ არის და ანუ გვიწევს შრომადან რა ვიცი რა და მაგიტომ გადაწყვიტე, რომ წამოსულიყავი აქეთ. ვიმყოფები გერმანიაში, ემიგრაციაში, წელიწადი და 2 თვეა უკვე. აქ ვმუშაობ ოჯახში ბებოსული. ყველა იძახოდა, რომ არაფერი არ არის საკმარისი, აქ ვერაფერს ვერ ვშვებით და ყველა ცდილობს, რომ წავიდეს და ანუ ელემენტარული საარსებო პირობები შეიქმნათ, ანუ საქართველოსთან განსხვავებით, რაც იქ შემოსავალი აქვს, მე მგონი არაფერში არავის არ კმარა. მე გერმანიაში ვარ, ჰამბურგში, ქალაქ ჰამბურგში, მუშაობ თურქების კაფეში. უძლევთ ამ ცხოვრებას. დევნილი ვარ აფხაზეთიდან. Vicavici le bismatize turkeci găciră vizgam rătcăm de toate iseară energată e sojac poteșulișuliș pe biavar samișuliș te dava. Să unda că ne zdate bagheară zalian e tisulimak chemșuletan ugo sakartoloshi ugo da sakartolus hairi misunt cu chemo cargo magram găciră vizgamu cheni tavro vizgamu metun kitxam me chemi azri amaz dava fixire pro aravar aranini cum aqopili cheni tavro vizgam aram konda me iseti xelfasi mandro davchini leqavi sakartoloshi. Virivit podishi am sitvaze, tilit gavdiudi 8 saatze, dağamebuli 3 saatze movdiudi mera. Me sakmaris sakarfasi ar mkonia. Didi ay gepitsebe shulebs 650. Teli dğe ro samsakhorshi qar 650 kiram naqo bavsheli naqo. Zalian minda sakartoloshi ro iqos tsxovreba iseti laği da udardeli, magram ar mkonia jerjerobit qol shemtkovis da ise imedi mak. Როგორც ჩანს, იმ რეალობაზე, რაზეც საუბრობენ ემიგრანტები, ვისაც ჩვენვე საუბრობთ, ცდილობს საქართველოს ხელისუფლება, რომ სულ სხვა რეალობა დაანახოს მოსახლეობას, თუმცა ფაქტი არის ის, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი ცდილობს, რომ პირდაპირ მნიშვნელობით გაიქცეს საქართველოდან. მთავარი არხი ხშირად ამზადებს ხოლმე საკმაოდ მძიმე რეპორტაჟებს იმის შესახებ, თუ როგორ უწევთ საქართველოს მოქალაქეებს საკმაოდ რთული გზის გადალახვა იმისაც, რომ მაგალითად მოხვდნენ ამერიკაში და იქ იმუშაონ, ხშირ შემთხვევაში ისინი ამერიკაშიც პირველი პერიოდის განმავლობაში მიტოვებლად გრძნობენ თავს და საკმაოდ მძიმე პირობებში უწევთ ხოლმე ცხოვრება და მიუხედავად იმისა, რასაც ჩვენს გარშემო ხედავთ და ადამიანები, რასაც განიცდიან საკუთარ თავზე, საქართველოს ოცნების ხელისუფლება მუდმივად ცდილობს, რომ ჩვენი მოქალაქეები საპირისპიროში დაარწმუნოს. გლობალ ემიგრაციის რეკორდულ მაჩვენებელზე ნინო გიგაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის სტენსილი თბილისის ქუჩებში ისევ გამოჩნდა. მიუხედავად იმისა, რომ აგვისტოს ომის 15 წლის თავზე ხელისუფლება საგულდაგულოდ ცდილობს რუსეთთან ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო საზოგადოებრივი სივრციდან გააქროს, სამოქალაქო აქტივისტებმა ეროვნული გმირის გამოსახულება ქუჩებში მაინც დააბრუნეს. არასოდეს დანებდა ეს გიორგი ანწუხელიძის მთავარი დანაბარებია, რომელიც მის სტენსილს თან ახლავს. ნახატი რუმსის კედელზე თავად სასტუმროს ადმინისტრაციის ნებართვით იყო დატანილი, თუმცა მთავარი არხის მოპოვებულ ვიდეო მასალაში ჩანს, როგორ შლის პოლიციის ზედამხედველობით დასუფთავების სამსახური რუსეთთან ბრძოლის მთავარ სიმბოლოს სასტუმროს კედლიდან. Ირაკლი ბახტაძე პოლიტიკური შეფასებებით პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ირაკლი. თათია, პრინციპში დღეს ყველა ერთხმად თანხმდება, რომ ქართული ოცნების მართველების პოლიტიკური ნება გიორგი ანწუხელიძის სტენს დღეს არავინ არ წაშლიდა. ჩვენ ნახეთ ძალიან მძიმე ვიდეო კადრები, რომელიც მოიპოვა მთავარმა არხმა და სწორედ ამ კადრებში კარგად ჩანს დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები, რომლებიც სწორედ სავარაუდოდ მართველი პარტიის ლიდერებმა გაუშვეს რუსეთის მიმდებარე ტერიტორიაზე იმისათვის, რომ ქართული გმირის ნახატი წაეშავათ და გამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს ამ ყველაფერს თვალყურს ადევნებდნენ სამართალდამცველები, რომლებიც სავარაუდოდ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს მოქალაქეების რეაქციისგან იცავდნენ, რადგან მოქალაქეების პროტესტი ნამდვილად იქნებოდა მძიმე, რადგან არავის არ აქვს უფლება, რომ გიორგი ანწუხელიძის ნახატი წაშალოს ნებისმიერი ლოკაციიდან. პრინციპში დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ნამდვილად ქართული ოცნების ღია პოლიტიკური გზავნილი რუსეთის მისამართით. ამას ამბობენ რეალურად მართველი პარტიის ოპონენტები, ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ არ იყოს ქვეყანაში განსხვავებული აზრი და აკრობს იმ ნიშნებს და სხვათა შორის არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლებმა გაუშვეს დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები იმისათვის, რომ უბრალოდ განთავსებული სიმბოლიკები წაეშავათ. ეს იყო როგორც უკრაინის დროშის შემთხვევაში და ამჯერად უკვე გიორგი ანწუხელიძის შემთხვევაშიც. Augustul treizeci, când picrul Thomas, în decis gmireze, când picrul Thomas, Georgian Tsukhelidzeze, am gmirebs, mat simbolul, așa că topna Tbilisis kuchebshi, ebruduyan, maciorista samtsu kharuat, când zeme dat dasanani aresisrom, sakhams po strukturebs, ikhenebs Kremli uqve oligarkis mesheobet, am bzolashi. Ez aris simboluri bzola, qide ortkhomoreb, kartvolta erunuli mozraobis da samkhedro tsinamdegobis mimart, romelits aris okupanttan dapirspirebashi, ra tkma უნდა გამოჩენილი ვაშკაცობის სიმბოლოც მაჩორის. საქართველოს ხელისუფლება შლის Gheorghe Anțuhelidzes, Kakusa Çolokashvili, ასევე შლის უკრაინის დროშებს თბილისის ქუჩებში და ეს არის მათი ძალიან კაფიო პოლიტიკური პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი არიან პირდაპირ რუსები, რუსეთის წარმომადგენლობა საქართველოში, მათთვის მიუღებელი ანწუხელიძეც, ქაკუცაც, კოტეაფხაზიც მიუღებელია უკრაინის დროშებიც, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული წინააღმდეგობასთან, კრემლისადმი, წინააღმდეგობასთან, დამპყრობლისადმი. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მმართველი პარტიის დავალებით დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებმა წასალეს გიორგი ანწუხელიძის ფოტო. რამდენიმე კვირის წინ ჩვენ ნახეთ კიდევ ერთი მსგავსი შემთხვევა პარლამენტის შენობასთან, როდესაც სამოქალაქო აქტივისტებმა გიორგი ანწუხელიძის ფოტო გააკრეს პარლამენტის შენობას. ამის შემდგომ კი დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებმა პოლიციელების თანხლებით ეს ნახატი წაშალეს. ეს არის სავარაუდოდ მმართველი პარტიის ღია გზავნილები მოქალაქეების მისამართით, რომ არ უნდა ისმოდეს ქვეყანაში განსხვავებული აზრი. Adlo Bayraqli Baxtadze საუბრობდა პოლიტიკური შეფასებებით პირდაპირ ეთერში. მანანა ჯაჭვაძე და სოფო ბაკურაძე შოვის ტრაგედიისას დაღუპულებიდან კიდევ ორის იდენტიფიცირება მოხერხდა. Გასული 24 საათის განმავლობაში კი მაშველებმა სტიქიის ზონაში ცხედრის ფრაგმენტები იპოვეს. Ამ დრომდე უშედეგოდ ეძებენ 9 ადამიანს. დილიდან სამძებრო არეალი კიდევ უფრო გაფართოვდა. Სტიქიის ეპიცენტრში მიწის მასის 60%-ია შემოწმებული. მთავარი არხი ადგილობრივებს ესაუბრა, რომლებიც 3 აგვისტოს მომხდარ შემზარავ ტრაგედიას კიდევ ერთხელ იხსენებენ და ამბობენ, რომ აუცილებელია ადრეული გაფრთხილების სისტემის დამონტაჟება, რომელიც უმძიმეს ადამიანურ ტრაგედიებს მინიმუმამდე შეამცირებს. Ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ სტიქიის ზონაში ვახტანგ გომელაური ჩავიდა, შინაგან საქმეთა მინისტრი. Მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არ გამოჩენილა სტიქიის ზონაში და ისმებოდა მის მიმართ კითხვებიც, რატომ სად იყო ზოგადად ვახტანგ გომელაური. ირაკლი ვაჩიბერაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი ველიჩენგან ბოლო ინფორმაციას აპირებს თუ არა შინაგან საქმეთა მინისტრი მედიასთან კომენტარის გაკეთებას. სტიქიური უბედურებიდან მე-11 დღეს შინაგან საქმეთა მინისტრი რაჭაში გამოჩნდება. Ჩვენი ინფორმაციით ის რამდენიმე წუთში ვერტფრენით 26 ჰექტარზე გადაშლილ მიწის მასას დაათვალიერებს. ამის შემდეგ კი უკვე დატოვებს სტიქიური უბედურების ზონას და მედიასთან კომენტარს არ გააკეთებს. ჯერჯერობით უცნობია თუ რამდენ ხანში მოხდება ვახტანგ გომელაურის მიერ პირველი სატელევიზიო კომენტარი, მას შემდეგ რაც 3 აგვისტოს რაჭაში, კონკრეტულად კი ონის მუნიციპალიტეტში სტიქიური უბედურება დაატრიალა. Დღეს ჩვენი მთელი დღის განმავლობაში რაჭაში მცხოვრებ ადამიანებს ვწერთ, ისინი იხსენებენ თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები ზუსტად 11 დღის წინ შოვში. Ისინი ამბობენ, რომ დაკარგულები არის მათი ნათესავები, ასევე გარდაცვლილები არიან მათი მეგობრები და ამბობენ, რომ გასული რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში ამ მასშტაბის სტიქია რაჭაში არასოდეს არ მომხდარა. მასლი მეუღლის ბიძაშვილი და ბავშვის ნათლია. დაკარგულები არიან? დიახ, ამ დრომდე ვერ იპოვეს. შოვში იყვნენ, მუშაობდნენ, ისინი იყვნენ ხელოსნები. და არ ვიცი, შეიძლება დნმ-ით დადგინდეს და ნაპოვნებიც არიან. ჩვენ არ გვაქვს ჯერ ინფორმაცია. თემური ჩარკვიანი, ნიკოლოზ ჩალაძე და დიმიტრი ფირცხალავი. ამ დრომდე არაფერი არ იცით 3 აგვისტოს შემდეგ? არ ვიცი. ასეთი არ მახსოვს, რიონი რო ადიდებოდა და ჩვენ გვაწუხემ და ის კი მახსოვს. რამდენიმეჯერ 10 წლის წინ 10 წელიწადში ერთჯერ გადაირეოდა ხოლმე და შოვისკენ სულ არაფერი არასდროს არ ყოფილა და ახლა რა მოხდა ამნაირი უბედურება. რამდენი ახლობელი და რამდენი ნათესავი დაიღო. ანუ იცნობდით გარდაცვლილებს? კი. ვინ არიან თქვენი? ჩემი შვილები, სამხანაგები, ჩემი სოფლელები, ბიძაშვილები, მისი ქალიშვილები, რა ვიცი, ვინ აღარ. შოვში 26 ჰექტარზე გადაშლილი მიწის მასის 60% შემოწმებული. ამის შესახებ ინფორმაცია ცოტა ხნის წინ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელმა თემურ მღებრიშვილმა მოგვაწოდა. მისი ინფორმაციით დარჩენილი არის 40% და სწორედ ამ პერიმეტრზე მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები. ამ დროისთვის მაყურებლისთვის ცნობილი არის, რომ გარდაცვლილი არის 24 პირი, აქედან 22-ის იდენტიფიცირება უკვე მოხდა, 2 პირის იდენტიფიცირება კი ამ დროისთვის ისევ ვერ ხერხდება. ცხედრების სამხარaulis ექსპერტიზის ბიუროში არის გადასვენებული. Გარდა გარდაცვლილი ადამიანებისა, ბუნებრივია მიწის მასაში მოხდა დახოცილი ფრინველები და ცხოველები. ადგილზე სურსათის უმნებლობის წარმომადგენლები იმყოფებიან და მათ ცოტა ხნის წინ დახოცილი ცხოველების ლეში ამოიყვანეს მიწის მასიდან. me patronebtan konda chven gasaubreba da rogorts iseni vemomen didi raodenobit da raats erteuli aris sheleba 3 maksimum 5 isuli iqos dakarguli tsxovet dezinfektsiebi ukatdeba lers aravitari rogors me adgilobrivi veterinari tsnob epizodur situatsias regionshi da aravitari sashishveba da chven raime infektsiur davadebastan ar avgavs magram maid preventsiis miznit chven viqebt nimushebs da vagzamnit laboratorieshi qulebsatvis xval uqe tsava laboratoriesh da xvalave mova pasuqi da shesabamisat qvela qoniseba dezinfektsieb da qvela normebis vetsanitari normebis datsvit aris damarxuli es leshebi ra chexeba gardas statistica ar shetsvlila aris 24 ადამიანი დღეს მონაცემით 9 ადამიანის ძებნა მიმდინარეობს და ასევე როგორც მოგახსენეთ 4 ფრაგმენტია ადამიანის აღმოჩენილი ეს არის კიდურის ნაწილები რაც შეეხება მიწის მასის ასე ვთქვათ გადამოწებას ეს არის 60% იცით თქვენ რომ 26 ჰექტარზეა საუბარი ჩამოწოლილი მასის ასე ვთქვათ პერიმეტრს და 5 მილიონი კუბური მეტრი როგორც გეოლოგებმა განაცხადეს როგორც უკვე აღნიშნეს სტიქიური უბედურებიდან მე-11 დღეს რაჭაში შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური ჩამოვიდა ამ წუთებში ის შოუს ვერტფრენიდან ათვალიერებს ამის შემდეგ ის მედიასთან კომენტარს გააკეთებს ბუნებრივია თუ გამოშვების მსვლელობას დაემთხვევა შინაგან საქმეთა მინისტრის კომენტარი მთავარის მაყურებელს მას პირდაპირ ეთერში შევთავაზებთ მადლობა ირაკლის სტიქიის ზონიდან ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა შოვის მასშტაბური სტიქიით საერთაშორისო ექსპერტებიც ინტერესდებიან. Ვრცელდება სატელიტის ახალი ფოტოებისა და ჩანს, რომ კლდეზე მიწის დიდი მასა ჯერ კიდევ 27 ივლისს მოწყდა. Ანუ გამოდის, რომ მეწყრული პროცესები ერთი კვირის განმავლობაში ეტაპობრივად ვითარდებოდა. ეს ფაქტი კი საერთოდ არ უხსენებია გარემოს ეროვნულ სააგენტოს წინასწარ დასკვნაში, სადაც უწყება ამტკიცებს, რომ პროცესები მყისიერად 3 აგვისტოსგან ვითარდა და პროგნოზირება შეუძლებელი იყო. Chans uprometi uqetxevat mdgomareobashi arsevuli წყლის namokhmedari saდინარები თუ დატვორის არეალის ახალი ტერიტორიები, რომლებიც აქამდე არ ჩანდა. ეს დასკვნა იყო პირველივე დღეებში გამოქვეყნებული და ბუნებრივი ამ გადმოსახედიდან, როცა უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს, ვხედავთ, რომ უკვე გასაახლებელია. ანუ ამ პერსპექტივიდან ჩანს, რომ ეპიზოდები ამ დამონაცემები ამ დასკვნაში იყო საინტერესო, მაგრამ ახლა უკვე ალბათ საჭიროა, რომ ახალი დოკუმენტი დაიდოს. ზუსტი თარიღის მითითება ასეთი კვლევებით შეუძლებელია, მაგრამ აი ეს რომ გაიზარდა საფრთხე ამ მყინვართან, შეიძლება ასეთი რამე შესაძლებელია სატელიტურ იმიჯებზე დაკვირვებით. იქ ჩვენი კოლეგები სხვათაშორის ერთ საინტერესო იმასაც აღნიშნავენ პირველი რაც მოგწერა ჩვენმა თვარცები შვეიცარელმა კოლეგამ ის არის რომ 27-ში ჩანს რაღაც დეზვავი არა, მაგრამ ჩამოშლა აი იქ სადაც შემდეგ ეს მოხდა და ის კაცი წერს რომ ასეთი რამეო ჩვეულებრივ ასე ვთქვათ არ გვაძლევს ზუსტი პროგნოზის საშუალებას, მაგრამ ეს ჩამოშლა რო იწყება, იქ ჩვეულებრივ მერე უფრო მასშტაბური მოვლენები ვითარდებაო. ღვარცოფული პროცესების საფრთხე არსებობს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ორთაბათუმშიც. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ადგილობრივები ყვებიან, რომ მდინარე ყოროლის წყლის კალაპოტთან ახლოს 60-მდე კოტეჯი უკანონოდ ჩნდება. მდინარის ადიდებამ კი შესაძლოა შეუქცევადი პროცესი გამოიწვიოს და კოტეჯები წყლით დაფაროს. ძალიან დიდი ადიდება მინახავს მე მაგ მდინარეების, ხოდა რამოდენიმე წლის უკან მაგ ახლოს ზუსტად მაგ კოტეჯები ხა სადაც არის გაშენებული. ჯერ შუა მდინარეში კოტეჯების გაშენება როგორ ხდება და სად ხდება, სოფლიოში არ მინახავს მდინარის კალაპოტში კოტეჯები შენდებოდეს და მაგი იმ ხელაზე იყო ადიდებული, რომ მაგიდან 3 მეტრის ზემოთ თევზის აუზი დაშალა, ასე ვთქვათ, ხიდი წაიღო. მაგი სამომავლოდ შეიწირავს რამოდენიმე ადამიანს. Tu es მიეხედა და არ მოწესრიგდა. ნუ საჭიროა თქვით რა ვარქნის. თუ შეიხერგა ამ შემთხვევაში დედატიდება. იდება რამდენიმე გადადის იქეთ კალაპოტებში, იგენში თუ დიდი ადება შეიძლება სასახლეებში შევიდეს. ამ ფერის არის ყოფილა. აქ ჩემი თან მოვიდა ზოში და დავცალე მესახლე და იქ რას იზამს. დინარე ხო? ხო, დინარე. ანუ არის ხოლმე ეს შემთხვევა. კი, გავა 20 წელი შეიძლება არ ადიდეს, რა ადიდება, მო ადიდება რა. Eltuli rom ag daskhna arunda gatsemuli qo mag dinaridan gaomdinari. Იმიტომ რომ ეს არის ყველაზე თითქმის ყოველ 5 წელიწადში, ყოველ 6 წელიწადში, ყოველ ატმოსფერული ნალექების უხვი მოსვლის შემთხვევაში სულ აქტიურდება და იწვევს წარეცხას მთლიანად სანაპირო ზოლში. Მით უმეტეს მაგ ადგილებში სულ ყოველთვის იტბორებოდა და ხდებოდა მაგ ტერიტორიის დათბორვა მდინარის მიერ, როცა არის წყალუხვობა. Კიდევ აუქციონის სახით 2020 წელს მოხდა, 2021 წლიდან დაიწყო აქტიური სამუშაოები. არაერთხელ ვეცადეთ, რომ კომპანიასთან დაგვეყარებინა კავშირი, მაგრამ უდავოდ, უშედეგოდ, როგორც ხედავთ, არც საინფორმაციო დაფა არაა გამოყენებული, არც არანაირი უსაფრთხოების ნორმები არ არის დაცული და ერთადერთი რამ აინტერესებს აქ მცხოვრებლებს, რომ რამდენად უსაფრთხოა ეს კოტეჯები და თუ არ არის უსაფრთხო, დაუყოვნებლივ მოხდეს დემონტაჟი. Ჩვენი ინფორმაციით, მხოლოდ 15-16 კოტეჯზეა ნებართვა გაცემული, დანარჩენი შენდება უნებართვით. Anakliashi qveladzveli da akhali proyekti gacherebulia, zgvispira kurorts ganvitharebis perspektiva artmeuli akus. Sopolshi arsebuli umdzimesi vithareba demokratiyis qlevis institutma sheistsavla. Akhali sagangasho qleva 2023 წლის ივლისში საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლებში არსებულ ვითარებას შეეხება. Ადგილობრივები ყვებიან, რომ ანაკლიაში ელექტროენერგია და წყალი ამინდის გაუარესებისას უწყდებათ. Წვიმის დროს სახლკარი ეტბორებათ და სანიაღვრე სისტემები გაუმართავია. არ არსებობს ერთი ოჯახიც კი საიდანაც ერთი წევრი მაინც არაა წასული ემიგრაციაში. ემა გოგოხიამ დაათვალიერა ტურისტული პოტენციალის მქონე ზღვისპირა ქალაქი ემა. რა სურათი დაგხვდა ადგილზე და უფრო კონკრეტულად რას ყვებიან ადგილობრივები. ანაკლის განვითარება შეჩერებულია ერთდროს ოაზისად ქცეული ზღვისპირეთი დღეს ჭაობში იფლობა. არ არსებობს სახელმწიფოსაგან ანაკლის განვითარების კონცეფცია, პროექტები, რომლებიც მოიცავდა ინფრასტრუქტურას, სასტუმროების, რესტორნების გასართობი ბიზნესის განვითარებას მორგებული იყო, როგორც ადგილობრივების, ისე ტურისტების ინტერესებს. საოკუპაციო გამყოფ ხაზზე ოკუპირებული აფხაზეთისათვის ანაკლია განმოხური უნდა ყოფილიყო მიზიდულობის ცენტრი, თუმცა დღეს ანაკლია არათუ ტურისტებისათვის არამედ ადგილობრივებისათვისაც ჩიხს წარმოადგენს. არ არის მზად საკურორტო სეზონისათვის, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობა ეკონომიკურ კრიზისს განიცდის. უმეტესობა ადგილობრივი მოსახლისათვის შემოსავლის ერთ-ერთი წყარო, მაქსიმუმ 3-თვიანი ტურისტული სეზონია. იმის ფონზე, რომ ანაკლიას დიდი რესურსი გააჩნია, თუმცა მისი განვითარება ხელოვნურად ფერხდება, არ ხდება თუნდაც სუბსიდირება ადგილობრივი მეწარმეების. მაგალითისათვის თევზჭერა ადგილობრივების განცხადებით ისინი ხელისუფლებისაგან უყურადღებოდ არიან დარჩენილი და საკუთარ თავს თვითონ უნდა უპატრონონ. ეს იმის ფონზე, როცა წელს დამსვენებლები პრაქტიკულად არ არიან ანაკლიაში, რადგან ისინი ითხოვენ გამართულ სერვისებს. ადგილობრივების განცხადებით წინა ხელისუფლების დროს შენდებოდა პორტი, კონცენტრირებული იყო კაზინოების ქსელი, სასტუმროები, რესტორნები, კაფე-ბარები, ატრაქციონები, სანაპირო ზოლი, იუსტიციის სახლი. ცოტა რამ იყო საჭირო ამ პროექტების დასრულებისათვის. შემდგომ სამეგრელოს და საქართველოს რომ ამოესუნთქა, არც ერთი ეს პროექტი არ არის დასრულებული, მეტიც გაჩერდა, გაპარტახდა და დავიწყებას იქნა მიცემული. Ადგილი სადაც რომ მზე კაშკაშებდა, წლინავდა, საქართველოს მზე ამოდიოდა და აი რომ დააკვირდები, ეს მზე ჩაესვენა და ისევ ქართული ხალხის, რომელმაც ირწმუნა უფასო ფული 5 მილიონი 500 000, აი ეს რომ დაიჯერა. გაპარტახებული ყოფილი ჩინური რესტორანი, სასუმრო ოქროსაწმისი, ეს კატასტროფა არის, კატასტროფა, ველური მცენარე, იახტ კლუბი, აბსოლუტურად ყველაფერი შენობები, იქ თანამშრომელთა კორპუსები იყო განკუთვნილი, მიტოვებული გაპარტახებული, აბსოლუტურად განადგურებული არის ანაკლია განმხური. ღრმაწყობამ პორტსაც თავი რომ დავანებოთ, თუმცა მასაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა როგორც უსაფრთხოების კუთხით, როგორც ეკონომიკური კუთხით, მაგრამ რაც იყო ამის მომლეველის და პატრონის არ აღმოჩნდა. ხელისუფლებას რო არ აინტერესებს. აი აშკარად სახეზე არის, ამას რა პოლიტიკური კუთვნილებას არ უნდა ქონდეს. არის სახეზე გააპარტახებული სანაპირო, აი პირდაპირ მნიშვნელობით წყალს გატანილი წაღებული. ერთი არ დასრულება, აგერ დგას დაუსრულებელი 10 წელია ძვირფასი რაღაცა. არაფერი არა. ყველა ხედავს ამას. საერთოდ ანაკლია არის მივიწყებული, კერძოდ ანაკლია. მივიწყებული ამ თავრობისგან. Უკვე მე-11 წელია მიმდინარეობს პროექტების დასრულება, მაგრამ ფაქტის ახეზე არც ერთი პროექტი არ არის დასრულებული. Ყველაფერი ისეა, რაც იყო და ჩვენ კიდე ადგილობრივები ვცდილობთ, რომ რაღაცა შევინარჩუნოთ და მოვებღაუჭოთ, რომ არ განადგურდეს. აქაური მაცხოვრებელი ვარ და მე გაგრძელებულს არაფერს არ ხედავ აქ და დასრულებულს მით უმეტეს. მე დამსვენებელი არ მყავდა. Ubralot e sami dreroi, es festivali, aman cota gagvahalisa, upro simartle rogirthat gavhalistit, khalkhis raodenoba upro meti iqo da rogorts aseti da rus turists me turistad artuli. ადგილობრივების განცხადებით სახელმწიფო გამოვიდა ინიციატივით თითქოს და თავად ააშენებდა პორტს. ამის მოსახლეობას არჯერა, ისინი განმარტავენ მარტო აღმოჩნდნენ სტიქიური და ეკონომიკური გამოწვევის წინაშე. ანაკლის ისტორია ასახავს ერთდროს ჭაობში აღმოცენებულ მზარდ ქალაქს, რომელიც ისევ კოლხეთის ჭაობში იძირება. მადლობა ანაკლიდან, ემა გოგოხია საუბრობდა მთავარის ეთერში. Ოკუპანტებმა დღეს დილით ხერსონის ოლქი артиლერიით დაბომბეს. Დაღუპულია 6 ადამიანი, მათ შორის 23 დღის ბავშვია. Ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. Თავდასხმის შედეგად დაშავდა 12 წლის ბავშვიც, რომელიც საავადმყოფოში გადაიყვანეს. მისი მდგომარეობა კრიტიკულია. Ucraina უსაფრთხოების გარანტიებთან დაკავშირებით დიდი შვიდეულის დეკლარაცია საბერძნეთი შეუერთდა. Ინფორმაციას უკრაინის პრეზიდენტი ავრცელებს და წერს, რომ საბერძნეთი უკვე მე-14 ქვეყანაა, რომელმაც ომში მყოფი ქვეყნისთვის ამ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს ხელი მოაწერა. ვოლოდიმერ ზელენსკიმ მადლობა გადაუხადა ყველას, ვინც უკრაინელი ხალხის გამარჯვებისთვის იბრძვის. უკრაინის უსაფრთხოების გარანტიების შესახებ დეკლარაციას მთავარსარდალმა და დიდი შვიდეულის ლიდერებმა ხელი ნატოს Vilniusის ისტორიულ სამიტზე მოაწერეს. Დოკუმენტის თანახმად ხელმომწერი სახელმწიფოები იღებენ ვალდებულებას უზრუნველყონ უკრაინის თავდაცვის უნარიანობა და უსაფრთხოება გრძელვადიანი ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე. დიდი შვიდეულის დეკლარაციას უკრაინის უსაფრთხოების გარანტიებისთვის დღეს საბერძნეთი შეუერთდა. საბერძნეთის გარდა ბელგია, ჩეხეთი, დანია, ფინეთი, ისლანდია, ირლანდია, ლატვია, ნიდერლანდები, ნორვეგია, პორტუგალია, რუმინეთი, ესპანეთი და შვედეთი შეუერთდნენ. მადლობა თითოეულ სახელმწიფოს. ჩვენი გუნდი გააგრძელებს მუშაობას ახალი მონაწილეებისათვის, იმისთვის, რომ მშვიდობითა და უსაფრთხოებით დაინტერესებულმა ყველა სახელმწიფომ და ყველა ლიდერმა შეძლოს აჩვენოს თავისი ლიდერობა უსაფრთხოების თანამშრომლობის ამა თუ იმ ფორმატში. Polonetma Belarustan საზღვარზე სამხედროების ახალი დაჯგუფება განალაგა. Განცხადებას ამის შესახებ პოლონეთის თავდაცვის მინისტრი აკეთებს. Მარიუშ ბლაშჩაკი ამბობს, რომ ჯარისკაცების ამოცანა სამხედრო გადამზადება იქნება და იმ შემთხვევაში თუ საზღვარზე ვითარება გაუარესდება, სამხედროები მზადყოფნაში იქნებიან. ამერიკა იტალიას 250-ზე მეტ უძველეს არტეფაქტს უბრუნებს. BBC-ის ინფორმაციით შტატებმა ეს გადაწყვეტილება მან შემდეგ მიიღო, რაც იტალიის პოლიციამ აღმოაჩინა, რომ საგანძური 90-იან წლებში მოპარული და ამერიკის მუზეუმებსა და კერძო კოლექციონერებისთვის მიყიდული ნივთებია. არტეფაქტებს შორისაა ქოთნები, ნახატები, მოზაიკები და სკულპტურები, რომელთაგან ზოგიერთის ასაკი 3000 წლამდე, ხოლო ღირებულება 10-ობით მილიონ ევრომდე აღწევს. იტალიის პოლიციის ხელოვნების განყოფილების დასკვნით მოპარული არტეფაქტები დილერებმა ამერიკის მასშტაბით გაყიდეს, მათ შორის ერთ-ერთი შემსყიდველი ტეხასში, ჰიუსტონში მდებარე მუზეუმი იყო. Revoluția სიმსივნის მკურნალობაში მეცნიერებმა გვიანი სტადიის სიმსივნისგან განკურნებული პაციენტების სისხლში განსხვავებული ტელიმფოციტები აღმოაჩინეს, რომელთაც უკვე უწოდეს ცოცხალი წამალი. Სპეციალური თერაპიის გავლიდან ერთ წელშიც კი პაციენტების ორგანიზმი აღნიშნული იმუნური უჯრედებით დაცვას ინარჩუნებდნენ და სიმსივნეს უტევდნენ. მეცნიერების ვარაუდით აღმოჩენილი ტელიმფოციტები სხვა მსგავსი უჯრედებისგან განსხვავებით სიმსივნურ უჯრედებს უფრო მარტივად ამოიცნობს და მათთან გამკლავებაც უპრობლემატურია. შეუძლიათ. კლინიკურ ცდებებში ეგრეთ წოდებულმა ცოცხალმა წამალმა 80%-ზე მეტი იმუშავა, მაგრამ როგორ ახერხებს ამას უჯრედები გაურკვეველი რჩება. ეს წარმოუდგენელია, ჩვენ აქამდე მსგავსი რამ არასდროს გვინახავს. მკურნალობის შემდეგ არ არის არანაირი ტოქსიკურობა, რომელიც ქიმიოთერაპიას როგორც წესი ახასიათებს. ჩვენი პაციენტები თავს კარგად გრძნობენ და მათი სხეულის ფუნქციონირება ნორმაშია. სიმსივნის მკურნალობის შემდეგ ხშირია გვერდითი მოვლენები, თუმცა ეს ამ პრეპარატს ნამდვილად საავადმყოფოთარახასიათებს, რაც მართლაც რომ ჩვენი ექიმების ოცნება იყო. ეს არის იმუნოთერაპია, რომელიც აძლიერებს და ქმნის სპეციფიკურ იმუნიტეტს. Როგორც კი სპეციალიზირებული უჯრედები სიმსინურ უჯრედებს ხედავენ, მის განადგურებას იწყებენ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ გაძლიერებული იმუნიტეტი მთლიანად ანადგურებს სიმსივნეს და ეს ყველა პაციენტის შემთხვევაში ვითარდება. Კვლევამ კარგი შედეგებია ჩვენა, რაც იმედს გვაძლევს, რომ სიმსივნე მომავალში დამარცხებადია. საქართველოს საკალათბურთო ნაკრებმა კი თბილისის საერთაშორისო თასის ნახევარფინალში იორდანია 86-69 დაამარცხა და დღეს ფინალში მონტენეგროს ახალ სპორტის სასახლეში დაუპირისპირდება. პირველი მეოთხედი ქართველებმა 27-19 მოიგეს. აღსანიშნავია, რომ ტრავმის შემდეგ პირველად ითამაშა გოგა ბითაძემ. მეორე პერიოდში ზუროსის შეგირდებმა ანგარიში გაზარდეს და პირველი ტაიმი 58-35 დასრულდა. დიდი შესვენების შემდეგ საქართველოს ნაკრები სრულად დომინირებდა და მაჯერებელი გამარჯვებაც მოიპოვა. 19 ქულით მატჩის ყველაზე შედეგიანი მოთამაშე სანდრო მამუკელაშვილი იყო. ნაკრების კაპიტანის თორნიკე შენგელიას ანგარიშზე 16 ქულა, 10 მოხსნა და 6 პასია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 6 საათზე დაბრუნდება.